პანდემიასთან ერთად მსოფლიო ჰაკერულ თავდასხმებსაც ებრძვის საქართველოს 100,000-მდე მოქალაქის ფეისბუქი გატეხილია. ჰაკერებმა გაიტანეს პირადი ინფორმაცია, მათ შორის ტელეფონის ნომრები, ელექტრონული ფოსტა, პროფესია, ვინაობა, ბიოგრაფიული მონაცემები. ანუ ის ინფორმაცია, რაც საჭიროების შემთხვევაში დაინტერესებულ პირებს მანიპულაციის საშუალებას მისცემს. საერთო ჯამში სულ შეტევა განხორციელდა 533 მილიონ მომხმარებელზე. მირიან გორგოძია კურიერის ეთერში. მირიან, რა საფრთხეს შეიცავს ამ ინფორმაციის გავრცელება მომხმარებლებისთვის? პირველ რიგში საუბარია კიბერ დანაშაულის საფრთხეზე. მაგალითად, ჰაკერებმა შესაძლოა მათ ხელთ არსებული ინფორმაცია გამოიყენონ სოციალური პლატფორმების მომხმარებელთა შანტაჟისა და ზეწოლისათვის ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით. თუმცა ჰიბრიდული ომების ეპოქაში ასევე არსებობს სხვა ტიპის საფრთხეების და სპეციალისტების ნაწილი სწორედ ამ მიმართულებით ამახვილებენ ყურადღებას. საუბარია იმის შესახებ, რომ საქართველოსადმი მტრულად განწყობილი ქვეყნები და პირველ რიგში ბუნებრივია იგულისხმება რუსეთი მსგავსი ტიპის ინფორმაციის ხელში ჩაგდების შემდეგ ბუნებრივია, რომ არ გაუშვებენ შესაძლებლობას იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში ვითარება კიდევ უფრო დაძაბონ. საერთო ჯამში, როგორც უკვე აღინიშნა, საუბარია სოციალური პლატფორმის 533 მილიონ მომხმარებელზე და ძალიან საინტერესოა, რომ უცხოური მედია საუბრობს იმის შესახებ, რომ ამ მომხმარებელთა ჩამონათვალში მოხვდნენ თავად ფეისბუქის დამფუძნებლებიც, მარკ ცუკერბერგიც და თანა დამფუძნებლებიც, როგორც აღმოჩნდა, ამ ადამიანების პირადი ინფორმაცია საკმარისად არ აღმოჩნდა დაცული და სწორედ ამის შესახებ ამახვილებენ ყურადღებას კიბერ უსაფრთხოების ის სპეციალისტები, რომელსაც ჩვენ დღეს ვესაუბრეთ. სპეციალისტები საუბრობენ იმის შესახებ, რომ თანამედროვე ეპოქაში, ტექნოლოგიების განვითარების ეპოქაში უსაფრთხოების თვალსაზრისით 100%-იანი დაცულობის გარანტია არ არსებობს. ფეისბუქი კიბერშეტევის სამიზნე გახდა. სოციალური პლატფორმის 533 მილიონი მომხმარებლის პირადი ინფორმაცია ფორუმზე გაავრცელეს. საუბარია 6 ქვეყანაზე, მათ შორის 32 მილიონი მომხმარებელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, 11 მილიონი გაერთიანებული სამეფოდან, ხოლო 6 მილიონი ინდოეთიდან. ამ ჩამონათვალში საქართველოს მოხვდა 95,193 ქართველი მომხმარებლის პირადი ინფორმაცია ჰაკერებისთვის ხელმისაწვდომია. ამ სივრცეში თქვენ არავინაცავთ, თქვენ ვერ დაგიცავთ ის პლატფორმა, რომელზეც თქვენ იმყოფებით. თქვენ ვერ დაგიცავთ ის შემთხვევაში სახელმწიფოს, ვერც პოლიციას, ვერც კერძო კომპანია, ვერც ინდივიდი, ვერც დაქირავებული ჰაკერი, ვერც არალეგალურია, ხო? თქვენ უნდა გაითავისოთ, რომ თქვენ ხართ ერთი ერთზე კიბერსივრცეში ძალიან ბევრ საფრთხესთან. რა მიზნით შეიძლება გამოიყენონ ჰაკერებმა ის ინფორმაცია, რომელიც მათ არალეგალურად, არაკანონიერი გზით მოიპოვეს? სპეციალისტები განმარტავენ, რომ მსგავს შემთხვევებში ყველაზე გავრცელებული ფორმა ეგრეთ წოდებული სოციალური ინჟინერია, ანუ სხვადასხვა ფორმით განხორციელებული კიბერდანაშაული. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული კრიმინალური სახეობა კიბერდანაშაულში არის სოციალური ინჟინერია, მათ შორის ერთ-ერთი არის ფიშინგი. ფიშინგი ეს არის ნაკლებად ტექნიკური ხასიათის მანიპულაცია, რომლის ძირითადი აქცენტი არის მომხმარებლის ნდობაში შესვლა სხვადასხვა ტიპის სცენარებით და ინფორმაციის გამოგზავნა, რომელიც შესაძლოა ჯამში ჰაკერი დაავადოს სხვადასხვა ფინანსურ საშუალებებს, სხვადასხვა აქტივებს და ასე შემდეგ. შეიძლება პლასტიკური ბარათი, შეიძლება იყოს ნებისმიერი სხვა, მათ შორის ინტერნეტ ბანკის აკაუნტი. ანუ საბოლოო ჯამში ეს არის კიბერთაღლითობა დახვეწილი. ფინანსურ მოგებაზე ორიენტირებული კიბერდანაშაულის გარდა ჰიბრიდული ომების ეპოქაში განსაკუთრებულ საფრთხეს წარმოადგენს, თუ ვის ხელში აღმოჩნდება უამრავი ადამიანის პირადი ინფორმაციის შესახებ მონაცემთა ბაზა. კიბერდანაშაულზე მომუშავე ორგანიზაცია ჰატსონ როკი ერთ-ერთი პირველი იყო, რომლის წარმომადგენლებმაც ჰაკერულ ფორუმებზე მსოფლიოს მასშტაბით მომხმარებელთა პირადი ბაზები აღმოაჩინეს. ორგანიზაციის თანადამფუძნებელი განმარტავს, რომ ამ ბაზების ონლაინ გავრცელების შემთხვევაში პრევენცია შეუძლებელი ხდება. ამიტომ ჰატსონ როკის წარმომადგენელი ფეისბუქს მოუწოდებს გამომწერები გააფრთხილოს. მას შემდეგ, რაც საინფორმაციო ბაზები მესამე პირთათვის ხელმისაწვდომი ხდება, კომპანიას აღარ აქვს შესაძლებლობა ამ ბაზების ონლაინ გავრცელება როგორმე შეაჩეროს. კომპანიას შეუძლია გააფრთხილოს თავისი მომხმარებლები იყვნენ ფხიზლად, რადგან მათი პერსონალური მონაცემები შესაძლოა თაღლითური გზით გამოიყენონ. ასევე მოუწოდოს სიფხიზლისკენ შესაძლო სქემების არსებობის შესახებ. ახლანდელი შემთხვევა არ არის პირველი ფაქტი, როდესაც ფეისბუქიდან მომხმარებელთა პირადი ინფორმაციის გაჟონვა მოხდა. 2018 წელს კომპანიები ფეისბუქი და კემბრიჯ ანალიტიკა სკანდალში გაიყვნენ.
გადაიხვნენ. კემბრიჯ ანალიტიკა ფეისბუქის მეშვეობით მილიონობით მომხმარებლის პირადი მონაცემების მოპოვებასა და შემდგომ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულეს. ფეისბუქმა ინფორმაციის გაჟონვა აღიარა და განაცხადა, რომ კომპანია სოციალური ქსელის მასშტაბურ რეორგანიზაციას იწყებდა, რაც ძირითადად ინფორმაციის კონფიდენციალურობის დაცვას ეხება. ფეისბუქის დამფუძნებელი მარკ ცუკერბერგი ბრიტანეთის საპარლამენტო კომიტეტმა და ამერიკის კონგრესმა დაკითხვაზეც კი დაიბარა.